დღეს მოკლედ შევეხებით თემას ორსულობის თვითნებითი შეწყვეტის შესახებ. ეს არის ის მდგომარეობა, როდესაც ორსულობა წყდება მისი განვითარების ადრეულ ფაზაზე. სადღაც ორსულობის მიმდინარეობის 15%-ში მთავრდება თვითნებითი აბორტით ორსულობა. მაგრამ ქალის ასაკთან მატებასთან ერთად ეს პროცენტიც რა თქმა უნდა იმატებს. შეუძლებელი არის გამოკვლევა მიზეზების, თუ რატო შეწყდა ორსულობა. მაგრამ სწორად წარმართვა ორსულობის და მისი სიმპტომატიური მკურნალობა გვაძლევს იმის შანსს, რომ ორსულობა კარგად ჩავამთავროთ. მიზეზები, შევეცდებით ახლა ჩამოგვითვალოთ მიზეზები, თუ რა შეიძლება იყოს ორსულობის შეწყვეტის მიზეზები. პირველი, ეს არის გენეტიკური ფაქტორი, როდესაც ეგრეთ წოდებული არაჯამრთელი კვერცხუჯრედი და სპერმატოზოიდის განაყოფიერება ხდება. ასევე შეიძლება იყოს მიზეზი საშვილოსნოს პათოლოგიების ისეთი, როგორიც არის ორქიანი საშვილოსნო, როგორიც არის საშვილოსნოს ღრუში ტიხარი, მიომატოზური კვანძები, შეხორცებითი პროცესები, პოლიპები, რომელიც იწვევს ღრუს დეფორმაციას, შეხებაშია ღრუსთან. რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში ვერ ემაგრება ემბრიონი საშვილოსნოს ღრუს კედელს და ორსულობა ვერ ვითარდება. ასევე მნიშვნელოვანია ცვლილებები ენდოკრინულ სისტემაში. უფრო მეტად ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგიებთან გვაქვს საქმე, ჭარბწონიანობასთან და რა თქმა უნდა სხვა ენდოკრინულ დარღვევებთან. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი, ფაქტორი არის იმუნური სისტემის მდგომარეობა. ესე იგი, გარკვეული ცვლილებების დროს ქალის ორგანიზმში გამომუშავდება ანტისხეულები, რომელიც ხელს უშლის ორსულობის განვითარებას. ეგრეთ წოდებული ანტიფოსფოლიპიდური სინდრომად არის ახლა ეს ცნობილი. მაგრამ ინფექციები და ვირუსები არ არის მიზეზი იმისა, რომ ორსულობა შეწყდეს. ეს უფრო სპონტანურად ხდება, ესე იგი ნიშნავს იმას, რომ ძალიან იშვიათად წყდება ამის ფონზე ორსულობა. ჩვენს კლინიკაში ხდება ორსულთა მეთვალყურეობა და გაგვაჩნია რთული ორსულობის მართვის მრავალწლიანი გამოცდილება.